დილამშვიდობის მეგობრებო, როგორ ხართ? რა შვრებით? მოდით ნორმალურად ავიწიოთ და წავიდეთ სამსახურში. 8 უკლიათ 15 მარიკო მზად მყავს, რა თქმა უნდა, უკვე. მეც როგორც ხედავთ, უკვე მზად ვარ და წავიდეთ. ყველაზე მეტად მომწონს გეტყვით რა, რომ აი თქვათ პირველზე უკვე რომ კარგად მძინავს და თუნდაც ხან არის შემთხვევა რომ პირველის ნახევარზეც უკვე მძინავს, ეს ჩემთვის ადრეა ხალხო, ანუ მაგიტო აღნიშნავ. დილით ვდგები ძალიან მხნედ, დასვენებული, გამოძინებული და ეგ ძალიან მომწონს. ხო და მარიკოც როგორც იქნა, ბევრად ადრე იცინებს, იმიტომ რომ ვეღარ ძლებს, რა თქმა უნდა. იმედი მაქვს არ იწვევს, მაგრამ ცაკი არის გადაკრიალებული. ეხლა მე რო ქორგიზამები არა ვარ, ალბათ მეტყობა. წავიდეთ სამსახურში. დაილოცოს ტინტი. ასე რომ გემშვიდობებით მეგობრებო. მალე დაგიმოვით. ეს საქართველო. ჩემი საქართველო. მე მეუბნება ასეთი ლამაზე ვინ გაგაჩინო გოგო. ანუ ჭკუიდა გადავყავ ამბავს. ჭიშტები. რაღაცას მიყვებოდა მარიკო და ანუ გავრბუდის რაც ეწინადებაში არასწორად ამბობს. ხო და მეუბნება რომ დედაო, იქითო იმაზე რა ქვია, გავრბიოდიო. რაღაცა გავყინებდი ბატონო. გავრბიოდიო. ყველაზე ძვირფასი დრო და მოგონებები, აი ეს სასწაული მოგონებები და სასწაული ცხოვრება მაქვს, რომ ეს მყავს და მე არ ვიცი ამაზე კარგი ჩემს ცხოვრებაში რა უნდა გამეკეთებინა. ხო ვამბობ ხოლმე რომ 1 წელი, 2 წელი მინდოდა კიდევ რაღაცა მესწავლა, იქ წავსულიყავი და მე შემექმნა ოჯახი, ხო, ნუ ძალიან პატარა აღარ ვიყავი, რა თქმა უნდა, მაგრამ არც ისე რომ ახლა რა არ იქა და სასწრაფო წესით გავიყავი. მით უფრო ჩემი მოსაზრება იცით ამ საკითხთან დაკავშირებით. მაგრამ ნუ აი მე დაკობავთ ახამდებით რომ ეს ნუ გადაწონა ყველაფერი, სწავლაც, განათლებაც, რა ვიცი, გაფრენაც, გამოფრენაც და საერთოდ ყველაფერი. და აი მთელი გულით მინდა ყველას ვუსურვო ეს ბედნიერება, ძალიან ბევრი ქალბატონია, ვისაც აი ეს ვინც მე მყავს და რა ბედნიერებასაც მოგრძნობ, ვერ სამწუხაროდ და უამრავი პრობლემებია. არის ხოლმე მომენტი შეუთავსებლობის, არის ძალიან ბევრი ხა ამის ჩამოთვალ სისულელე იქნება, მაგრამ ფაქტი ისაა, რომ ვერ დგება ხოლმე ორსულობა და მთელი გულით გისურვებთ ყველას, რომ საკუთარი შვილი ხელში აგეყვანოთ ყველას და აქვე. ძალიან არ მომწონს ხოლმე, მოდი დედიკო, როცა მოიხსენიებენ, რომ ხელოვნური გაკეთებული ბავშვი ვის რა თუნდა და ხაიხა მგონია რომ სერიოზული პრობლემა გვაქვს გააზრების იმასთან დაკავშირებით, ეს რას ნიშნავს? ძალიან სამწუხაროა და ხელაღებით საუბარი ამ თემაზე არ შეიძლება, ძალიან ბევრი ქალბატონია, ვინც ამ გზას მიმართავს და ეხლა წარმოიდგინეთ ეს ამდენი ბლეყვე რო რაღაცა სისულელეს დაახეთქებს, მათთვის ემოციურად რა რთულია, ხო? ეს არის რაღაცა დაბალი ინტელექტის გადმომთხევა, როცა გონია, რომ ხელოვნური დრაბავში თუ რა. ძალიან დაბალი ინტელექტი. და ძალიან ვწუხარ, რომ ამ კუთხით ჩვენ ცოტა განვითარების პრობლემა გვაქვს. და ვისურვებდი, რომ ძალიან ბევრი ესაუბრათ ამ თემასთან დაკავშირებით, რომ ცნობიერება ცოტა მაღლა ავიდეს და 1000 სისულელი არ დავარეხოთ ხოლმე. ნახა ესეთი მეტრომანიო.
ჯიბეში გედოში. კი, დედი. ესე იგი დარკარგე ხო ჯიბეში. გუშინ რომ ჩავჟექით მარშრუტკაში ძეს რომ მოვიდა ძალიან დიდხანს ველოდეს და თურმე ჩამიდია ჯიბეში მეტრომანი და რატომღაც აი არ ვიცი მართლა მე მეგონა რომ ჩანთაში მე და დავიწყე ძებნა ვერაფრით ვერ ვიპოვე უკვე ცოტა პანიკამში მივყო ხო და ხაბატონმა მითხრა რომ ჩავალო და ვნახავი ხوار დაგივარდაო მე იქით მხარეს ვიჯექი მე როცებ რაღაცა სიმაგრე მომხვდა ცოტა და თურმე ჯიბეში მდებია თავის სახლში და თავის სახლში კი ქვეშის მანქანის ქვეშის მანქანას აი მე მერტო რა ოფისი მე ეს რაღაცა ისე ვიყურებს თითქოს არ მოვეწონე გაფრთხილებ ახლა მოგწონო არ ყელსაბამია ჩვენე შენი გთხო შენ სად მეტიხარ ახლა და ჩემ სამსახურში შენს მასწავლებლებს რა ქვია და თამუნა მასწავლებელი ორივეს თამუნა ქვია მომეცი ხელი საყვარელო გუში გოგოება აი ხო თქვი მეორე ჭიქაყავა არ სიამოვნოს ვეთით რაიმე დედა რატო მოვიდუღე ესე იგი ისე გადავეჩვიე ხალხო ამ ბევრი ყავის დალევას ჩემი ნაღველი რა ვიცი არის ალბათ გახარებული და შებო ქურწილიც ქონდა ისეთი გახარებულია აი ვიცი ხო ბევრი მიწერთ ხოლმე რომ ჩემი ნახალოკა აი მან ცხოვრობდი ისიც და ძალიან მიხარია რომ აი ნახალოკიდანაც ვინმე არის ვინც დაგანახებთ ასე ვთქვათ იმ ქუჩებს იმ ასახოებს იმ ჩამოსახოებს რომლებიც თქვენ ძალიან გინატრებათ ძალიან გიყვართ ძალიან მოგწონთ და ასე შემდეგ მიხარია აი შეტინტი ხალი ხარ მთელი დღე ნუ ახლა მთელი დღე ანუ აი ნახეთ საღამომდე მაგალითად 7-მდე 8-მდე ასეთი კოსკოსა კი აღარ არის მაგრამ გეტყობა რომ შეფერილი კაქტუსი უკვე აი ესე გვიან რა ავიდეთ ვიყიდოთ დიროლი ან ორბიტი რომელიმე წავიდე ეს რაღაცა უკვე ჩვენი ოჯახის წევრივით ადგას მთელი ხანი აქ ეს მიმდინარეობს რა ქვია ეს სახლი მე რომ მინდოდა და ეს ჩვენი მეგობარი სულ ადგას რომელი მოგეწონა და რომელი მოგეწონა დედიკო ჰელო იხდება და ძალიან საყვარელი ეს თმები გიჟი კომპოზიტორი რატომ მაინც ვერ გავიკადო მე რა ზერ ხვდები კეთხვით ახლა კაც დილით თითქოს კარგად გამოვიხურები რაღაცა მე ქარი მიწეწავს ამ თმას და სახეს ქარი რაღაცა მიფორიაქებს თუ რა ხდება არ ვიცი მაგრამ ყველაფერს გავარეხ ქალის გარდა რა აი დაიდათ მაგ არა ვარ კარგად ჩემი გოგონები არიან ბალეტზე ხო და მე გამოვიყვანი აქ ბიჭები ჩემი გოგოს კადრს ჩაგიცვამ სადაც ბალეტის ფორმაცია ბევრი ვიტირე ეს რაღაცებზე ძალიან სენსიტიური ვარ და რა გავაკეთო ნავიხოდი 10 წუთი ვიტირე თქვიდა გადავიყვანე ბავშვი და ძალიან მხარია აი გიშდება გადაირია ისე მოეწონთ ხო და ჩემმა მენეჯერმა აჩუქა ბალეტის კავა ფორმა რატო თქვი ბალეტის კავა მაღაზიაშიო ბევრი ხელი მომკიდე ასაკიანი მუშაობს და ხალხო აღარ ყავს პატარა სეკის ადამიანებს სკოლას ამთავრებს ხალხი და გარბის უკვე მიდიან ემიგრაციაში ამ სიდუხჭირეს
ვერ ეგუება ეს ხალხი კაცო, რანაირად უნდა გაჩერდნენ აქ და გარბიან ან ზოგი უკვე იქ აგრძელებს სწავლას და აღარ უნდათ რა ეს მათხოვრული ბოდიში ახლა 800 და 1500 ლარი რო გაქვს და იმხელა დანაკლისები და ისინი რო გაქვს 600 იღებ, აღარ უნდა აღარავის გენაცვალე რა. და იმხელა სამუშაო განაკვეთები რო არის, რომ ფაქტობრივად ყველაფერი ირღვევა, ყველაფერი. არ ვიცი ახლა უამრავი ადამიანი წერს ხოლმე დოდონას ბლოგის მესენჯერზე და ძალიან ხშირად მაქვს ხოლმე კომუნიკაცია ადამიანებთან, აი პრობლემებთან დაკავშირებით მწერენ და მე იქიდან თემებსაც ვიღებ ხოლმე, აი როგორც მაღაზიის თუნდაც ახლა ხელფასები და რაღაცები, ხო? იმხელა განაკვეთი რომ რა ვიცი მე, მოლარეთ ხარ, კონსულტანტიც ხარ, დასუფთავებასაც ითავსებ და რა ვიცი კიდე. და წარმოიდგინეთ ახლა თქვენ რა იმხელა ესე იგი მე მახსოვს კაცო ჩემი მეგობარი მუშაობდა მაღაზიაში მოყოლილიც მაქვს ერთხელ საერთოდ დაგვავიწყდა მისი არსებობა იმიტომ რომ გადააბა რამდენიმე სმენა არ ყავდათ კადრი და ესე იგი სახლში რომ მოვიდა მგონი 7 კილო ქონდა დაკლებული ადამიანს აღარ გავდა შრომის კოდექსზე რომ საუბრობთ ცოტა სასაცილოდ მეჩვენება იმიტომ რომ სად ხედავს ეს ხალხი დაცულ შრომის კოდექსს ერთი ვინმე მაჩვენეთ. რა ვიცი, მე ვერსად ვერ დავინახე და სად არიან ადამიანები, ვინც აი შრომის კოდექსებს გვიკითხავთ, სად ბრძანდებით ბატონო? მინდა გითხრათ, რომ შეყოთ თავი მაღაზიებში. გაესაუბროთ ადამიანებს, იქვე არაფერს გეტყვიან, იმიტომ რომ გამოუშვებენ სამსახურებიდან, მაგრამ ძალიან მარტივია ყველაფრის გაგება მაინც. რო გაარკვიოთ რა ხდება. კაცო არა მხოლოდ მან რამდენ სამსახურშია დღე და ღამე აღარ იციან და ისე მუშაობენ, მაგრამ ანუ ახლა მაღაზიიდან გამოვედი და მაღაზია გამახსენა. სპარი არ ვიცი რა ხდება სპარში. სპართან ესე არ ვიცი ცოტა სხვა მაღაზიებთან თქონდა ხოლმე რაღაცა ის რომ ჩემ აუდიტორიას უფრო ვისაც აქვს ანუ იქიდან უფრო ვიცი რა ხდება თორე სპარი არ ვიცი. მეჩადე რა არის იცით გასაგებია რომ სტუდენტი ხარ და უნდა იმუშაო ხამ თუმცა სოფლიოში ასია და არავის არ უკურს ახლა ეგ რომ სტუდენტი სწავლობს მაგრამ სადაც იმ ხელა სმენებში ხარ ხალხო რომ მე მთელი დღე გძინავთ ანუ გამოდის რომ 2-3 დღეს აცდენთ უნივერსიტეტს ვერ მეცადინეობ და უბრალოდ მუშაობთ აზრი ჩაბარების რა არის ანუ ხომ იმიტომ აბარებთ რომ გინდა ცოდნა შეიძინოთ და ამით რაღაცა დაისახოთ ხო მიზნები და რანაირად უნდა დაისახოთ როცა სულ სამსახურში ხართ ენერგია აღარ გაქვთ გამოფიტული ხართ ვერ სწავლობთ ვერ მეცადინეობთ ანუ ამ შემთხვევაში აზრი მგონია რომ არ აქვს საერთოდ ჩაბარებას რა ვიცი აბა რა მიცოდე აი იმ დამოშარდება ხო მოვედით ახლა არის 9:30 საღამო. ჩვენ მოვედით და ახლობთ 15 წუთიც არ არის. პირდაპირ აი ჩანთან რომ ნახევრად დადებული იყო ამ მდგომარეობაში მოვატუყე ყავა. ოდნავ რაღაც მივირთვი ფეხზე ვიტექი. და ახლა დავჯექი ფაქტობრივად უგონო მდგომარეობაში. დღეს მორიგე ვიყავი და ამიტომ მომიწია გვიან, ასე ძალიან გვიან მოსვლა.
თუმცა არც ძალიან ადრე აღარ მოვდივარ, მაგრამ აღლა მეტანიგვიან მოვედი. თქვენ რა შვებით ხალხო, როგორ ხართ? მინდა სახალხოთ ყველას დაგიკრათ გოგონებო ტაში, ვინც მუშაობთ დილიდან საღამომდე. ოღონდ ისეთი დატვირთვით, როგორიც ჩვენ, ანუ არც ფეხი რო არ გიჩერდება, არც ენა, არც ხელი, არც გონება და აი ასე დატვირთვით, ვინც მუშაობთ, სადაც მუშაობთ, მინდა აი აგერ ბატონო მოკრძალებული ტაში ცოტა დაღლილი ვაჩქარა ვერ უკრავდა დიდად ხმას რატო არ გამოსცემს კაც. მოკლედ მინდა რომ ყველას ძალიან დიდი კომპლიმენტები გითხრათ, ეს რა ყოფილხართ. სულ ვიძახი რომ აი ხო არის რომ რაღაცა აი ხა ინფლუენსერებზე იყო სხვათა შორის იქიდან გამახსენდა ხა ეს ინფლუენსერებზე იყო რომ აი იმდენ შრომობენ თუ რაღაცა ესე რა ხო და რა თქმა უნდა შრომობენ ხო ხა რეკლამა უნდა გადაიღო მოიფიქრო და ამონტაჟო მოკლედ თავისთავად არის საზომნახე მაგას თქმა არ ჭირდება მაგრამ მოდით ნუ შევედრებით იმ ადამიანებს რომლებიც დილის 7-დან მე კიდე ადრე მოვდივარ ხალხი ღამით 2-ის ნახევარზე მოდის და აი საღური შრომით შრომობენ და ასეთ ადამიანებს ნუ შეედრებით ხოლმე და ეს ინფლუენსერები ნუ დააწერთ ხოლმე რა ძალიან გთხოვთ რომ ყველა შრომა თუ არ არის ხალხო ეგრე ეხლა ვიღაც რო ღამის 2-ზე მოდის სახში სამსახურიდან და ადამიანის სახი აქვს დაკარგული და მე ისე დილის 7-ზე სამსახურში ახლა ასეთ ადამიანს ვერ შევედრები რა და მით უფრო ძირითადად სახში რო ხართ ან კაფეში რო ხართ ან რესტორანში ან ზღვაზე და ვიდეოებს იღებთ ნუ შევედრებით კარგად ვიცი ეს რა შრომა მაგრამ ისეთ ხალხს მე ნუ შევედრებით რა ეხლა ჩემი ბიძაშვილი მუშაობს სხვათა შორის საკმაოდ დიდი დროით ესე დილით რომელზე უნდა იყოს სამსახურში 9-ზე თუ 9:30-ზე არ ვიცი ზუსტად გონი 9:30-ზე და სახში მოდის რავი რომელი 10-11 ხდება ხოლმე თუ რაღაცა იგრი აი ძალიან გვიან რა ხო და სულ ვეუბნებოდი ხოლმე რომ აი რას ასწრებ გაფიცებ აი სახში ასეთ კაცს სარეცხავ და შხაპსაც იღებ და ანუ ყველაფერს სადილსაც აკეთებს როგორ ასწრებ თქო იმიტომ რომ მე ბევრად ადრე რომ მოვდიოდი ვერ ვასწრებდი და მე კითხავდი როგორ ასწრებ თქო ხო და მინდა აგერ სახალხო ტაში კი არა ხალხო რა მომიტანე ტაშტი უნდა დავკრა რა რა გითხრით თქვენ ყოფილხარ ხალხო გმიდეთ და რა კარგია ყავა გმირები როგორ არის ხა ყველა მეუბნება რომ ხა გიჭირს რომ ეს ახალი დაწყებული გაქვამ ხელა განაკვეთიო და მიჩვევაო ხო და ნახოთ აიც მაინტერესებს ეგ მიჩვევის ამბები ხო დღეს აი მე გუშინ რაღაცას ვამბობდი კადრებს ჩაგისვამ თქო და ღმერთო ნეტარის კადრებს შეკვირდით არ მინდა ემემდეს კაფე არ მინდა აუ რის კადრებს შეკვირდით ეხლა ვიდეოს უნდა ვუყურო მაშინ რომ აღვიდგინო იმიტომ რომ გონება გათიშული მაქვს არ მახსოვს მოკლედ მაგრამ ძალიან მინდა ჩაგისვათ მარიკოს ბალეტის გაკვეთილი როგორც ისეთ მარიკო ჩემთან დამყავს დღეს ქონდა კარატეც, ბალეტიც, ინგლისურის, ინგლისური რა ქონდა დღეს, რუსული, ყველაფერი ქონდა დღეს რა ვიცი. ხო და ერთი სული მაქვს გაჩვენოთ ის კადრები, როგორც ცეკვავს ადამიანი, რომელიც სულ რაღაც მეორე დაესწრო ბალეტს. ხა პირველად რომ დაესწრო ფაქტობრივად არც განიხილება, იმიტომ რომ ისე დაესწრო, დიდები ჯგუფს დაესწრო და აი რაღაცა ესე რა კანტიკუნტა და ხო, ოფიციალურად მისი ჯგუფისაც დაესწრო და დაესწრო რა გაკვეთილი ქონდა. ხო და სასწაული გოგო, ის საოცარი გოგო ასწავლის ბალეტს ძალიან მიხარია. ну ბალერინა მაინც სხვა ტონი არა, აი გიждები ბალერინებზე. მათ რაღაცა დგომაზე მიყვარს რა. ხელოვანი ხალხი მიყვარს ზოგადად.
ხო და ერთი სული მაქვს მოკლედ როდის გაჩვენებთ მარიამის ბალეტის დედა ღმერთო გამახსენე გუშინის კადრებს თქვი დავადებთ ხო და რა ვიცი მე მგონია რომ არ დამიდია რაღაცა ეგრე მახსოვს დავადე აი არ ვიცი მოკლედ ასევე მადლობა გოგოებო ყველას ვინც მეუბნებით რომ მარიამს ძალიან ეტყობა ჩემი ხელი მეტყოლებასთან დაკავშირებით და უღრმესი მადლობა და მინდა ვთქვა რომ ძალიან დიდი შრომა მაქვს ამაში მიჩადებული და ჩემი მისის მადლობა მეუბნება ინგლისურის პედაგოგი რომ მე მგონი ცოტა ბევრი მოგივიდა ჩადება რაღაცა ყველაფერში მაქსიმალურ რაღაცას კენ მივდივარ ხო და ვაიმე ჩემი პირველი ჭიქა ყავა და ამ დროს კი 5 მქონდა მგონი დალეული ოღონდ პუანტები არ ეცვა ისეთ ფეხსაცმელი ეცვა რომ არ გაუჭირდა ცეკვა რა ნახოთ როგორ იქნება და მე პუანტებსაც არ არის კაც პრობლემა ამის ზომას ვუყიდი ეხლა უბრალოდ უკვე ითხოვს ბალეტი ივლისი უკვე ნუ დაისვენებს და ამიტომ არ იმას აზრი არ აქვს ახლა ყიდვას მაგრამ ნახოთ ანუ სექტემბერში გადავიყვან მარიკოს იქ ჩემს სამსახურში თუ ისევ აქ ვატარებ მაგას ჯერ ვერ გავიგებ ну შესაძლოა ვატარო ცოტა ხანი იქ და მე გადავიყვანო ისევ იქ არ ვიცი არაფერი არ ვიცი ყველაფერი ცოტა გასარკვევია და ცოტა დრომაც უნდა გვიჩვენო სადო ახლა შენ არ თუმცა მარიკოს ერთ ადაპტაცია არ უჭირს რაც ყველაზე მეტად მაბედნიერებს როგორი ის არის დედიკო გემრიელია ერთი პაჭკა ჩარი მიჭავია ორა პაჭკა პაჭკა ჩემო სიცოცხლე რაც მეხეს გარგარი გავიცი რატო და ხლა ეს მაგრამ იგი გაპისველი ჩემი ვლოგები ძირითადად ისეთი ახლა გზაში გზის ბოდიალის კადრებია გზაში ვარ ახლაც გადაკეტილი იყო გზა ხალხი გადაირია კინაღამ ჩემი ამოსახვევი არა ანუ იქით ამ ხრიდან ქუჩებზე რომ მოდის ნაწილი ქუჩების მოტეხა ასე რომ ვთქვა იმიტომ რომ გზას აგებენ თურმე და იქ ძალიან ბევრი მანქანა დგას ფიზიკურად ვერ გამოვივლი და გადაირია ხალხი რა არის ღარიბს გემო არაფერი არა გემო აქვს უბრალოდ მე რო არ მიყვარს არ აღვიქვა ამას გემოთ ასე ვთქვათ ხილს ვაფუჭებ ყობა როგორც ამბობს ხოლმე ყავაზე გადავირიე მე მივხვდი რომ იდეალური არის ჩემთვის ჭიქა ნახევარი ტყეში სახში თუ არ მეყოფა მაგრამ თუ არ ვარ ეგრე მყოფნის ხოიც თეთროდი ვსვამდი ყავას და ისე მივდიოდი სამსახურში მაგრამ მაშინ ვიწყებდი მუშაობას 10-ზე და უფრო მეტად მქონდა დრო და ახლა წამოვიდი 8-ზე გავდივარ სახლიდან შესაბამისად ალბათ ეგრე ძალიან ადრე არ მთხოვს არანაირად ორგანიზმი და ამიტომ მოусმინეთ ჩემს ორგანიზმს რომ არ უნდა გვანცე და შეეშვი რა შილაკი მოსახსნელი მაქვს ამ შაბათს მინდოდა მაგრამ ვერანაირად იმიტომ რომ მივდივარ საღამოზე ამ საღამოზე აუცილებლად გესაუბრებით ოღონდ დღეს არა და ამ ვიზუალით არა მარიკოს აყონაც მომიწევს არის კინოჩვენება სადაც დედიკოს ლექსიკა ჟღერდება და ძალიან ბედნიერი და ამაყი ვარ კინოჩვენება არა ბოდიში კინოსახლში არის ჩვენება რისი და არა დეტალურად მაგას მერე მოგიყვებით აი ყველაფერში რომ გავერკვევი რა რა ხდებოდა რანაირად ხდებოდა ვერ მოგეტყუებთ და გეტყვით რომ ძალიან მეზარებოდა ამ შაბათკვირას საერთოდ სადმე გასვლა არა თუ ბავშვით საერთოდ სადმე გასვლა მაგრამ
უმნიშვნელოვანესი ამბავია და რა თქმა უნდა ავწიო ჩემი ორივე ფეხი და გონება და წავიდე, იმიტომ რომ ეხლა სამსახური მე სულ მექნება და უბრალოდ შაბათს შილაკის მოხსნა მინდოდა და მაგრამ არა უშავს. იქით შაბათამდე არ ეღირსება ამ შილაკს მოხსნა, იმიტომ რომ ვერანაირად ვეღარ მოვიცლი, ეკარი ცუდი, იმიტომ რომ მე რომ მომეზრდება, მეზიზღება, ვერ ვიტან, ატანა არ მაქვს. ანუ არ მიყვარს, აი ზოგი ხო არ უქმნის დისკომფორტს. მე ოდნავ რომ მომეზრდება, დისკომფორტი მაქვს, ისეთ რომ ჩხილებს ვმალავ მე. ესეთი ამბები. რავი, რა გითხრათ, რით გაგახაროთ ხალხო. გზები გადაკეტილი, საკვები გაძვირებული, უდიდესი ადამიანების გაქცევა ქვეყნიდან, შორეულ ემიგრაციაში, ხელფასები დაბალი, ანუ მოდი დღეს ამით გემშვიდობებით, თორე ჭკუიდან ვერ გადასული. დილამ 7:00 მოგესალმებით, მეგობრებო. გუში ტელევიზორის მერე. მე თუ რა სახე მქონდა დღეს უკეთესად გამოვიხურები. დილაობით ვიქუქები ხოლმე, ასე ვთქვათ, თავიდან როგორ ხართ მეგობრებო, რა შვებით? ჩემი გოგო, ჩემი გულის ხელსაბამი. დედიკო, ძალიან ლამაზი ხარ. აი ძალიან და უხდება საერთოდ ამას წითელი, ყვითელია, ეგეთ ფერები ძალიან უხდება და ნანიმა ჩუქა ჩემარესომა კაპა ყვითელი ისე უხდება ხალხო და ისეთი ლამაზი იყო იმ დღეს ჩავაცვე, მივხვდი რომ ყვითელი ამბავშვის ფერია და წითელი ძალიან უხდება. დღეს არის პარასკევი, წესიწეს დღეს უნდა ყოფილიყავი მორიგი, მაგრამ გუში მიყავი მორიგი და დღეს მაგრამ იქით არ კვირდა სავარაუდოდ პარასკევით ვიქნები და მომიწევს როგორც გუში მივედი რა გვიან. მაგრამ აბა ყველა რო რჩება გინაცვალე ეგრეა. აბა როგორ გვინდა? დედა რა გადატვირთული ჯერ ახლა ხგათინდა. კაცო, ამ აფთიაქებში ამ ტურსაცხებზე რო დადებენ ხოლმე ამ აქციებს. სულ მაინტერესებს. არასდროს არ არის მარაკში. ეხლა ნახეთ. აქცია ვიწვალე, დრო დავკარგე, გავიქეცი. არ არის. მარაკში აღარ არის. მე მაინტერესებს აქციები რო არის ხოლმე, გოგოებო. რამდენი ტურსაცხზე აქვთ ხოლმე, ანუ გათვლილი, რომ ერთ აფთიაქში 5 ცალი უნდა გქონდეთ? ანუ გაუგებარია რა, მარტო მე კი არა. დავაკვირდი, რომ ძალიან ბევრი წერდა მაგას, ეს მარტო მე არ ყოფილა რა. ხო და მინდა ძალიან კვასკვასა წითელი, იმიტომ რომ მე ხომ მიყვარს წითელი. ახლა ეს რაც მისვია ბუნებრივი არ არის კვასკვასა. მინდა კვასკვასა. ოღონდ მატოვი აღარ მინდა, ანუ მინდა რომ პრიალებდეს, იმიტომ რომ მივხვდი რომ პრიალა ძალიან მომწონს და მიხდება. ვიხდენ. ხო და რა არის მარია? აბარტო ხტუნა. ხო და ვერ ღირსე ხალხო. მარაკში არ არისო, რა ვიცი, ერთ ცალზე აქვს აქცია. 5 აქვს და მოდიბარებთ. გავიგე. რა ხდება? გუშინ ისეთი მივედი, მეთქი კაბაზონებოდი ხინკალი და მისი ჯანი, მეთქი შანსი არ არის. მე გავაკეთო. გუშინ ეს რო დავაძინე გოგოებო. 9:30 დაეძინა უბრალოდ და დღეს გავაღვიძე დილით 8 წუთებით. არ იყო რაღაცები. აი გამოძინებული კი არის, მაგრამ შვიერი. ანუ ხომ მოშივდებოდა ხან. ახლა კი ფაფას მიირთმევს და მადლობა ღმერთს რომ ძალიან კარგად მიირთმევსო და კვების კუთხით ძალიან მოსწონთ გოგოებს რომ ძალიან კარგად იკვებებაო. ეხლა ხორძერსა უბრობთ და ნაგეცებს და რაღაც. წვნიანს და ფაფას და ეგეთ რაღაცებს. ახლა გუშინ ქონდათ ხორციანი მაკარონი და ზუსტად ვიცოდი რომ ანუ ხორციანი მაკარონი ერთად კი არა ყრია, ცალ-ცალკია და ვისაც სურვილი აქვს, მერე ის მიირთმევს. იმიტომ რომ ძალიან ბევრი არ მიირთმევს. ხა ზუსტად ვიცოდი ამ ძალიან ბევრში ჩემი შვილი ჩედიოდა. თქი შვილო, ნეტეჭდით რა გიმრიელია რატო არ გინდა. ვერ გავიგე.
არ ვიცი. გაიქეცი. ხო, რატო იკლავს ხალხი თავს? კეპიძე, აჰა ბაწარი, დამაქვს. იცოდეთ დამაქვს. მივმართავ კალაში, კალაშუაში არ არის, მაგრამ ვაფშე მწარ მაინტერესებს. შიკაი მამიდაშვილო. ისა ვაგზაზე რო კორპუსი იგრევა და რო ვერ დაინგრა. ერთი არაშენ და იყო ვერაშენ და ახლა ეგა კორპუსია ვერ ინგრევა. გავივლი თითო აგური. გადადის მანქანაში. კიდე ჩამოაწყვის ვიღაცა. ძმაო, მე ვთხარი. ხო ვერ ვეტყუდი, მაგრამ ისე რა, გუნებაში გამკრა. 15 წელი მაგმას ვერ დაანგრევთ, მე ვთხარი შენობას. ვერ დაანგრევთ. ახლა თითო ჩამოვაგდა. აჰა. თუ თხულოდე ხო, უფალო. ხო ვეტყულები არ მიყვარს. დამეზი მეხი და ჩამიტანე ქვესკნელში. ხო, აჰა გამაგბაწარი. არ ვიცი რა, მე შემოდი არ დადის 2 საათი მოუნდი ყალხო ვაგზლიდან ჩემ ნატიფს ახლამდე ამოსვლას. აა ტრენდული ვარ და დამეზარა ფეხით ამოსვლა, მაგრამ არ ვიცი რა, არ ვიცი. ერთი მინიშვით რა, მე ვთხარი ბულდოზერი უნდა მივიყავ და დავანგრიო მთელი კორპუსი. რა იყო ხარკო. არ ვიცი, დახოცილები ამედი ტრანსპორტში ხალხი. ჟაშ მეგოი ზოგი მეორე კურსზე წავიდა დაეძინა. ხო? არ ვიცი რა. მე ხო მოვედი როგორც აჰა ვიტყალი. და ჩემი შვილი მოვიდა აჰა. ხაიჭინი ვარდება თაიხან უკან ბალხი დაიღალა. მე რო ნატიფი ვარ, ხო და ნატიფი შვილი გავაჩინე პირდაპირ, ხო? პირდაპირ. აჰა მე როგორ გავაჩენდი ვიღაცას. გადაიქანცა. 4 წლის ბალღია და მითხრა დედაო, არ ვიცი როდემდე უნდა გავძლოთ ამ პირობებში. აჰა, ესეც მე ვარ ხალხო, ესეც მე ვარ. ესეც მაგ, მეზობლებთან გასვლის თავი არ მაქვს, ნაჩიტ რა გამოდის, შემიყავა დამხარჯე. აჰა, გვიან მოსვლის შედეგი. მალიც მაგ. რა ვიცი არის რა.